სალაჯვარდიდა მზისა სხივით იფერებადა და ქურდულად მიმალულა მზით ვარე და ვარსკვლავთფრენადა გამოიღვიდა ბუნება სამენლისო დემდადებადა. Yeah. გამოიღვიძა ბუნებამ, გამოიღვიძა შენც. Yeah. Das ბაჩე. Yeah. დიდება თავისუფლებას, თავისუფლებას დიდება. ჩემი ხატია სამშობლო, სახაყე მთელი ქვეყანა. ხალხი ამბობს, საქართველო მე რამდენად განიცადე კრახი, საქართველო მე რამდენად უნდა გახდე ხარკი, მე რამდენი ახალგაზრდამ ჩავალაგოთ ბარგი, საქართველო მინდორველი არა არის ხალხი, მაპატიეთ დღემდე რომ ვერ გწყალობ ჩემი დარგი, ვერ გავიგე დღემდე რა რეპერების დარდი, საუცხოოდ შემძულდი და ომალ შემიყვარდი, ეს ბოლო ვარდია, ია, ვგონებ პოეზიას საფუძველი უდევს გენში, ასე ვკითხულობდი პუბლიცისტურ წერილებში, როცა ხეირობდნენ მტრები თაობათა ომით, იყო განათლება პოეზიის ამბიონი, მე-20 საუკუნის დასაწყისი ქროდა ნიავს, მაშინაც არ მოსწონდა ეკლესია რუს ვანიას და როცა თავისუფლების გზა ეხებოდა ტყვიას, მხოლოდ პოეტები არ იცვლიდნენ პოზიციას. ჩვენის თანაბედნიერი განა არის სადმე ერი, მხოლოდ ქართველია სულ ცარიელ ტარიელი. მაშინაც კითვლიდან ბედნიერი იყო ბერი და თავში უბრახუნე სულ აკაკი წერეთელი. 1007 წელი და ილიას მკვლელი, დღემდე არ ჩანს მტერი შემსრულებელი ქართველი, რაც კი დასამხობად ბრძანა რუსის კავალერმა, ქართველმა საუცხოოდ შეასრულა დავალება. აქ არ არის კონტრასტი, აქ არიან მხდალები და ნიჭიერები, აქ არიან არტისტები ცხოვრებაში, უიღბლოები ნამდვილ სცენაზე, აქ არიან უხმო მომღერლები, დამალეთ ეს ქვეყანა. 1927-ის 22 ივლის, მზერა ჩაესვენა ძირს პაოლო იაშვილის, მწერალთა სახლის ურდოს თხოვდა ძმები და ესმინა, არავის მოусმინა, მოციქული გახდა ტყვია. 1927-ის 16 დეკემბერი, დახვრიტეს ტიციანი ისე როგორც ქვეყნის მტერი. ხარობს კოლექტივი, ხარობს მთელი სსр, ჩვენის თანაბედნიერი, არა, არსად არის ერი. 1927 წლის, ასევე თვალწინ გვიხრეტენ მიხეილ ჯავახიშვილს. თარიღი ცნობილია 30 დეკემბერი. გეკითხები, ჩვენის თანაბედნიერი კიდევ დარჩა სადმე? საქართველო გეკითხები, საფლავები რატომ არ გვაქვს? რატომ დღემდე, რატომ მთელი სოფლო მხრები დაგვაქვს? არა იმიტომ რომ რომელიმე შექსპირია, იმიტომ რომ საქართველოს მათი ნეშტის ეშინია. გადაიარა ამ საქართველოს დაუდგენლობის წარენი ომმა. ამ ჩემ სამშობლოს ბებერ მიწაზე ყველა წისქვილმა დაიტრიალა, მაგრამ მაინც ჩქეფს გენი ქართული ახალ თაობისია გუნდია. ღმერთმა გვაჩუქა მერაბ კოსტავა და პრეზიდენტი გამსახურდია. და პრეზიდენტი მხოლოდ ქართულად იბრძვის, აკეთებს წვავე რეფორმებს და საქართველოც ერთი მუშტია იმ ძველ შეცდომებს არ იმეორებს, მაგრამ ზურგს უკან ისევ ქართველი ჩასაფრებული დათვივით ტორავს. ვერ შეელია ძალაუფლებას გამოეღვიძა თენგიზ კიტოვანს. მერე დაიწყო ომი დაყოფა და ერთმანეთის მტრებად ვიქეცი. საამაყო ჩვენ არაფერი გვაქვს, ვერც ერთხელ სწორად ვერ მოვიქეცი. ბომბავენ სენაკს, კლავენ ერთმანეთს, კიდევ არ ვიცით გვიმზადებს დრონას. ერთმანეთს სახლებს რომ უფეთქებდნენ, ჩვენის თაობა გვიკითხავს მორალს. ზვიადი მარხია ტყეში, ჯაბა პარლამენტში, საქართველოს ბედი შევარდნაძის კაბინეტში. მიტომ გეკითხები ამ თაობას რატომ ერჩ? დახლიჩე საქართველო სად იყავით მაგ მომენტში? მაგრამ ყველა შეცდომას უთხრა დალივე დერჩი. გემუდარებით რომ დავუდგეთ ერთმანეთს გვერდში. ყველა მოვიხაროთ ქედი, მოვიხადოთ ვალი, სად ყავს საქართველოს დასაჭერი მომავალი. მაშინ გაუჩერდეს ვაჩეს მისი გული მკერდში, როცა არ იდგება და ჩაგრული ხალხის გვერდში. თუ ვინმეს უნდა გავჩერდე, საქმეს დავუზარდე, ასე გავიზარდე, ასე გავიზარდე.